ეს ამბავი მოხდა საბერძნეთის ერთ-ერთ ქალაქში, სადაც მდებარეობდა წმინდა გიორგის სახელობის ტაძარი. იგი დროისაგან საკმაოდ დაზიანებული იყო. ადგილობრივი მაცხოვრებლები კი ღარიბად ცხოვრობდნენ და იმის საშუალება არ ჰქონდათ, რომ ტაძარი შეეკეთებინათ. ერთხელ ტაძრის გვერდით ბავშვები ერთმანეთს კენჭების სროლაში ეჯიბრებოდნენ. პატარა მათეც უფროსების გვერდით იდგა და თვალყურს ადევნებდა მათ. მასაც გაუჩნდა თამაშის სურვილი და დიდი მონდომებით შეეცადა კენჭი ქოთანში ჩაეგდო. მაგრამ რამდენჯერაც სცადა, არ გაუმართლდა. მისი ნასროლი კენჭი მიზანს არ აღწევდა. უფროსი ბავშვები მას დასცინოდნენ და პატარა მათემ თამაშის სურვილი სულ დაკარგა. ამოიოხრა და იმედ გაცრუებული იქაურობას გაეცალა. ერთი კენჭი მაინც ჩამეგდა. ყოველთვის ასეთი უზმური ხომ არ ვიქნები. უცებ მას წმინდა გიორგის ძლიერების შესახებ დედის ნაამბობი გაახსენდა. ეკლესიისაკენ მიტრიალდა და წმინდანს გულხურვალედ შეევედრა. წმინდა გიორგი, გევედრები და მეხმარე, რომ კენჭი ქოთანში ჩავაგდო. მე კი გემრიელი ნამდვილს მოგიტან. იმედ მიცემულმა მათემ მაშინვე კენჭი ისროლა. და ჰოი, საოცრება! მისი ნასროლი კენჭი ქოთანში ჩავარდა. გახარებული მათემ მაშინვე დედასთან გაიქცა, რომ მომხდარი სასწაულის შესახებ მოეყოლა. დედიკო! დედიკო! რა იყო, შვილო? დედიკო, მე ბავშვებთან ერთად ვთამაშობდი და კენჭი ქოთანში ვერაფრით ჩავაგდე. შემდეგ წმინდა გიორგის შევევედი და ის დამეხმარა. დედიკო, მე წმინდა გიორგის ნამცხვარს დავპირდი, ხომ გამომიცხოთ? აუცილებლად. წამოდი, ერთად გამოვაცხოთ. დედა მორწმუნე იყო და შვილსაც ღვთისმოშიშებით ზრდიდა. მან გულითადი მადლობა შესწირა ღმერთს და ასევე წმინდა გიორგის, რადგან მათ შეისმინეს მისი შვილის თხოვნა და დაეხმარნენ მას. ნამცხვარიც გამოუცხო და ეკლესიაში გაატანა. მადლობთ, დედიკო. გახარებული მათე მაშინვე ეკლესიისკენ გაემართა, რომ წმინდა გიორგისთვის დაპირებული ნამცხვარი მიერთმია. მათე დიდი მოწიწებით შევიდა ტაძარში და მადლობა გადაუხადა წმინდანს. მადლობა, წმინდა გიორგი, რომ დამეხმარე. აი, ნამცხვარც მოგიტანე. სწორედ ამ დროს ტაძარს ორი ვაჭარი უახლოვდებოდა. ისინი საკმაოდ კმაყოფილნი ჩანდნენ, რადგან იმ დღეს კარგად ივაჭრეს. ეკლესიას რომ ჩაუარეს, შეჩერდნენ და შესვლა გადაწყვიტეს. ეს წმინდა გიორგის სახელობის ეკლესიაა, იქნებ შევიდეთ? მართო ძალებ, შევიდეთ. როგორ დაზიანებულა ეს ტაძარი? ნამცხვარი კი, რომელიც მათემ ეკლესიაში დატოვა, ჯერ კიდევ ცხელი იყო. როცა ვაჭრები შევიდნენ, დაინახეს თუ არა გაოცდნენ. ეს წმინდანს არ ჭირდება, მოდი ჩვენ მივირთვათ. გადატეხეს ნამცხვარი და გემრიელადაც მიირთვეს. რა გემრიელი არა? შემდეგ საკმეველი თეფშზე დაყარეს და გასასვლელად მიტრიალდნენ. მაგრამ აი სასწაული. გასასვლელი კარი გაქრა. ეს რა დაგვემართა? გაოცებულებმა წმინდა გიორგის მიმართ ლოცვა დაიწყეს. წმინდა გიორგი, გამოგვიჩინე გასასვლელი, რათა მშვიდობით გავიდეთ. მონეტის შეწირვაც გადაწყვიტეს. მაგრამ ამითაც არ ეშველათ. მაშინ მიხვდნენ, რომ შესოდეს. მუხლებზე დაიმხნენ და გულმხურვალედ შეევედრნენ წმინდანს, რომ ღმერთზე პატიებინა მათთვის. წმინდანმა შეისმინა მათი ვედრობა, რადგან შეინანეს და უცებ გასასვლელიც გამოუჩინა. ვაჭრებს ძლიერ გაუხარდათ და მადლობდნენ წმინდანს. მადლობა, წმინდა გიორგი, რომ შეისმინე ჩვენი ლოცვა და გასასვლელიც გამოგვიჩინე. და იმ დღის მთელი მონაგების ეკლესიისათვის შეწირვა გადაწყვიტეს. ვაჭრებმა ამ სასწაულის შესახებ მრავალ ადამიანს უამბეს. ხალხი მოდიოდა ამ ტაძარში სალოცავად და შესაწირავსაც ტოვებდა. ამ შემოწირულობებით კი ადგილობრივმა მაცხოვრებლებმა ტაძარი შეაკეთეს
და გაამშვენიერეს.